თავდაპირველად მაყურებელს მინდა ვუჩვენო კადრები გორის ქუჩებიდან თუ როგორ არის დაცარიელებული ავტომობილებისგან დადიან მხოლოდ დისტრიბუციის მანქანები და სამართალდამცავები. Მოგეხსენებათ დღეიდან ქვეყანაში ახალი შეზღუდვები ამოქმედდა. Კერძოდ, აიკრძალა მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება მათ შორის ტაქსებით, დაშვებულია მოპედით, მოტოციკლით და ველოსიპედით მოძრაობა. Შეზღუდვები არ ვრცელდება ტვირთ გადაზიდვის და დისტრიბუციის მანქანებზე, ასევე დაშვებულია სამსახურეობრივი მიზნით გადაადგილება შესაბამისი საშვით. Განსაკუთრებული აუცილებლობის შემთხვევაში პირს ან კომპანიას შეუძლია დარეკოს მთავრობის ცხელ ხაზზე. Ამასთან დაკავშირებით ამოქმედებულ ახალ შეზღუდვებთან დაკავშირებით დღეს შიდა ქართლში სახელმწიფო რწმუნებულმა გიორგი ხოჯევანიშვილმაც ისაუბრა. Შიდა ქართლში, ისე როგორც დანარჩენ საქართველოში, დღეს 12 საათიდან ამოქმედა კიდევ უფრო გამკაცრებული რეჟიმი, რაც ითვალისწინებს ავტომობილებით გადაადგილების სრულ შეზღუდვას. Ამ თვალსაზრისით სრულ კონტროლზე აქვს პოლიციას და შესაბამის სამართლებრივ ზედამხედველობას უწევს შესაბამისი ორგანოები. Bunebrivia titeul damrgoeb shemtkhovaze ikneba zalyan katsri reagireba es qolaperi miznat isakhavs rom ar mokhtes pandemiis upro strafat gavrtseleba chvens regionshi da aseve mtlianat sakartveloshi რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, აიკრძალა სასაფლაოზე შესვლა გარდა მიცვალებულის დაკრძალვისა. Ასევე პირბადის გარეშე ყოფნა არ შეიძლება დახურულ სივრცეში წინააღმდეგ შემთხვევაში. Იურიდიული პირი ჯარიმდება 15000 ლარით. Ასევე დაშვებულია მხოლოდ სასოფლო სამეურნეო ტექნიკით, კერძოდ ტრაქტორით და კომბაინით გადაადგილება. Ჩვენთანაც ცენტრალიზებული გადაწყვეტილების მიხედვით დაიკეტება სასაფლაოები, დაიკეტება როგორც ავტომანქანების ჩემსვლელებისთვის, ასევე ფეხით ჩემსვლელებისთვის. Ეს არ ეხება მხოლოდ შიდა ქართლს, ეს არის საქართველოს მასშტაბით მიღებული გადაწყვეტილება, ყველა მუნიციპალიტეტში დაიკეტება სასაფლაოები. Ესეც არის ეკლესიის და ხელისუფლების ურთიერთშეთანხმება, რაც არ წარმოადგენს არანაირ აუცილებლობას და საჭიროებას. Დღეს ასეთი სიტუაცია არის, გამთხილდები ყოველთვის. Უბრალოდ მე ნებართვა მაქვს, საშვი მაქვს, იმე წარმევარ და მოძრაობ ობიექტზე. აი ახლა დაიარეთ ალბათ თერმოსკრინი. კი, გავიარე ახლა, კი. ჯამთელი ვარ, შემომოწმეს. Ამსახურებლივი მიზნით. ეხლა შევიცვალე. Სმენას მოვჭი და მივდივარ სახლში. Ara una da itona aucilebeli ari rats egre rogor cheizleba qola una imas imas aknas mikhedos ari situatsiashi qola una gaucildet ratkomunda ertmanets una da udget gverdit მაყურებელს ვეტყვი, რომ დღეს სანამ შეზღუდვები ამოქმედდებოდა, საცობები იყო გორის ქუჩებში, განსაკუთრებით გასასვლელებში. Რაც შეეხება შეზღუდვებს, ის 21 აპრილის ჩათვლით იმოქმედებს.